Ათაპრილს ტყიბულში საბავშვო თეატრალური ფესტივალის დასკვნითი ეტაპი გაიმართა. Თეატრალური კვირეული სახელწოდებით ბავშვი და თეატრი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში 4 დღის მანძილზე გრძელდებოდა და მასში მონაწილეობას ქალაქის საჯარო სკოლების მოსწავლეები იღებდნენ. Თეატრალური კვირეულის ფარგლებში აღნიშნულ თემაზე არაერთი კონკურსი გაიმართა, მათ შორის მხატვრულ კითხვასა და ლიტერატურული ნაწარმოების ინსცენირებაში, სადაც ბავშვებმა ფილმებიდან ისტორიების სცენაზე გადმოიტანეს და საყვარელი გმირები მაყურებლის წინაშე გააცოცხლეს. Ღმერთო, ცოტა მოპარვის უფლება მომეცი. Sul sota, vero che ora mi dà metti. E mi sota di vizi, dai servizi. Dai, aspetti. Da giusta di stagnar da mi sa che l'ora ci muovi pare. Milion cento. თეატრალურ ფესტივალზე მოზარდების ნამუშევარს 4-წევრიანი ჟიური აფასებდა, თუმცა გამარჯვებულები არა ადგილების, არამედ ნომინაციების მიხედვით გამოვლინდნენ. შესაბამისად, ფესტივალში მონაწილე ყველა სკოლას სიგელებთან ერთად სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ჩვენ კონკურს არ აქვს მნიშვნელობა ადგილების გადაწილების, უბრალოდ ჩვენი და მასიურობა გვიდა საჯაროა, რომ ბავშვები მაქსიმალურად თეატრალურ ხელოვნებაში ჩართულები, ჩვენი წერის შესაძლებლობებით ბავშვებს აუცილებლად წავახალისებთ. ჩვენ ნახეთ არა ჩვეულებრივი ნაწარმოებები გასცენიურებული, ეს იმას ნიშნავს, რომ პედაგოგებმა და ბავშვებმა ამ ორი კვირის თუ ერთი თვის მანძილზე იშრომეს ხელი ხელ ჩაკიდებული წიგნთან, შესაბამის მუსიკალურ ნაწარმოებებთან, ეძიეს კოსტიუმები, გაითავისეს, გაარჩიეს რა იყო ამ ნაწარმოებების სათქმელი და ყველაფერი ეს ერთად იმას ნიშნავს, რომ ჩვენმა მოსწავლეებმა ნაყოფიერად გაატარეს ერთი თვე წიგნთან და ინტელექტუალურ გარემოში. ძალიან სასიამოვნო იყო ნახვა იმისა, რომ ჩვენ ჰქონდა თეატრალური დეტალები, ჰქონდა რეჟისურის ელემენტები, ჰქონდა საოცარი სამსახიობო უნარის გამოვლენის ფაქტები და ეს იმედ მაძლევს, რომ მე როგორც თეატრის დირექტორი ვიყო მშვიდად, რომ ჩვენს ქალაქს ნამდვილად აქვს თეატრის არსებობის და შენარჩუნების შანსი, რომ ჩვენ გვეყოლება ჩვენი ქალაქის მკვიდრი მსახიობები. შეფასება მოხდა სხვადასხვა კრიტერიუმებით, მაგალითად აი დეკორაციის მხრივ, ინსცენირების მხრივ, კოსტიუმების მხრივ, ვის როგორი სერიოზული ნამუშევარი ჰქონდა და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ წარმატებით ჩაიარა ფერმა. ასეთი ფესტივალები კარგი იმიტომ არის, რომ ბევრი ვართ, აი ბავშვები, რომლებიც უფრო ეჩვევიან ამ სცენას, სცენის სიყვარული ბევრმა იცის და ეს ამის გამოვლენას მათთვისაც და ჩვენთვისაც ძალიან კარგი არის. შეგუება, რა თქმა უნდა, გამოჩენა თავის თავს. მე მაგალითად გამოცდილება მომცა, უფრო წინ წავიწიე ხალხთან ურთიერთობა. თეატრალური ფესტივალი ტრადიციული ხასიათისაა და მას უკვე რამდენიმე წელია მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე მასპინძლობს.